Uzenes is a summer lost time to Madame Constantine Kublachuma, Hutia, Halim, Mosamarle, Zarat, Nina Pizza, the Bishem, the Kutibe, Mosamarle, Tbilisis, the Sakartos, Regionis, the Summer Club, Chicago, and Zildebian. Kublachulis can't have the Bitahla, Danish, Mosamarle, Michel Benogor, Sisles, Isabe, Samukalko, administrative, Samarle, Sakit, Hemse, Orieta Stratli, and Mashem, the Gratsaval, the Bulugarta, Mosamarleobis, candidatures at UCC, Samanis, the Sumarles, his call is damn Taurabas, a summer for system at Kramati, a Halim, Mosamarle Chaves. Საბჭოს წინაშე ფიც დადებს ახლად დანიშნული ხუთი მოსამართლე. Ამ ხუთმა ადამიანმა წარმატებით გაიარა იუსტიციის უმაღლეს სკოლაში სწავლების კურსი. Გადაწყვეტილება სასამართლოში ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით უნდა იყოს კანონიერი, უნდა იყოს სამართლიანი და უნდა იყოს დასაბუთებული. Და მე ვფიქრობ, რომ ისინი სწორედ ესეთ გადაწყვეტილებებს მიიღებენ. Უმაღლესი იურიდიული განათლების მიღების შემდეგ წლების მანძილზე მუშაობდი საქართველოს უზენაეს სასამართლოში. Მუშაობის პერიოდში ჩავაბარე მოსამართლის საკვალიფიკაციო გამოცდა 2009 წელს ჩავირიცხე და დავამთავრე იუსტიციის უმაღლესი სკოლა, რის შემდეგაც დღეს დავინიშნე პირველი ინსტანციის სასამართლოს მოსამართლედ. Ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ვეცდები, რომ ღირსეულად გავართვა თავი დაკისრებულ საქმიანობას.